ლიზა ანთაძე, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კურსის სტუდენტი. როდესაც ვახსენებ სიტყვა სტუდენტს, ჩემთვის პირადად როგორც პიროვნებისთვის, ახალგაზრდისთვის, სამი ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი კომპონენტი მესახება. ერთის მხრივ ეს არის განათლებაზე ხელმისაწვდომობა, მეორეს მხრივ ხარისხიანი განათლება და ასევე ადამიანური ემოციური ურთიერთკავშირი სტუდენტებთან, ანუ ჩემს კურსელებთან და ლექტორებთან, იმ ადამიანებთან, რომლებთანაც წესით უნდა მიწევდეს ყოველდღიური შეხება. თუმცა სამწუხაროდ რეალობა სულ სხვა აღმოჩნდა, გამომდინარე იქედან, რომ პანდემია დაიწყო და ფაქტობრივად განათლების სისტემა ვერ შეხვდა სათანადოდ მომზადებული. მესმის აბსოლუტურად, იმიტომ რომ ამას ფიზიკურად ვერ დაგეგმავდნენ. უნივერსიტეტი, რომელიც ფაქტობრივად ხდება შენი, ესე ვთქვათ, მენტორი ამ პროცესებში, რომ დაგეხმაროს, როგორ შეიძლება ეს დაგეგმო, როგორ წარმართო, როგორ მოახდინო შენი ცოდნის სწორად რეალიზება. სამწუხაროდ, უნივერსიტეტი ამას ვერ ახერხებს, გამომდინარე რეიქედან, რომ არიწყებს ყველაზე მთავარით. არიწყებს შენთან დიალოგს იმაზე, რაც გეხება შენ. ყოველ ჯერზე მათი გადაწყვეტილება ჩვენთვის იყო ტრამვა. გამომდინარე იქედან, რომ აი რაღაც მომენტებში მაინც ჰქონდა იმედი, რომ იცი რა, ბაღები დაიწყო, სკოლები დაიწყო, ან მათ, ვისაც აი ჩვენზე ასაკით პატარებმა შეძლეს, ხომ, აი რაღაცა რეკომენდაციების დაცვა, ჩვენ რატომ ვერ შევძლებთ, ხომ, ეს მომენტი გვაქვს. არის სოფლები, სადაც არ აქვთ ხელმისაწვდომობა ინტერნეტზე და გამომდინარე აქედან, როცა სტუდენტს არ აქვს ტექნიკა, არ აქვს ინტერნეტი, ფიზიკურად ვერ ახერხებს განათლების მიღებას. წარმოიდგინეთ, რამდენადაა შესაძლებელი 40 სტუდენტის 40 წუთში გამოკითხვა, ან ამ სტუდენტებზე ცოდნის გაზიარება, ცოდნის უკუკავშირის მიღება. და აი ხშირად მქონდა, განსაკუთრებით ამ სემესტრში, პროტესტი. ფიზიკურად ვერ შევდიოდი ლექციაზე, იმიტომ რომ იმდენად ვერ ვისმენდი, იმდენად არ იყო ჩემთვის ეს ფორმატი ხელსაყრელი, რომ აი მინდოდა რომ უბრალოდ დამჯდარიყავი და რაღაც მასალებზე გადამეხედა და ისე მიმეღო ამ ეს ესე ვთქვათ ჩემში, ჩემი ცოდნა, ჩემივე მეთოდებით. როცა ვსაუბრობთ ონლაინ სწავლების უარყოფით მხარეებზე, აქ რაღაც მომენტში შემოდის კომფორტის ზონა. აი როცა ვსაუბრობთ, რომ იცი რა, 40 წუთი გაგრძელდა ლექცია, 40 წუთი გაგრძელდა სემინარი და რაღაცნაირად ეს ყველაფერი 5-6 ლექცია პირველ საათამდე უკვე დავასრულე, გემარტივება და დროში ეფექტურია, მაგრამ რეალურად იმდენად დიდი დრო და ენერგია მიაქვს, რომ აი ამას შეიძლება ძალიან მერე მივხვდეთ, როცა უკვე მართლა ძალიან გვიანი იქნება. აქვე რაც შემიძლია აღვნიშნო, არის ის, რომ ლექტორებსაც ჩემი გადმოსახედიდან უმარტივდებათ თითქოს ონლაინ სწავლება, გამომდინარე იქედან, რომ უნივერსიტეტი ერთის მხრივ ფიქრობ, რომ ხაზო გავს რესურსებს და რაღაცნაირად უწევს თანხების გადანაწილება ალბათ, მაგრამ რა მიზნობრივობით იხარჯება ეს თანხებია, როგორ ხდება მათი განკარგვა, ეს ინფორმაცია უკვე ჩვენამდე არ აღწევს. ერთადერთი ლექცია, როცა ჩვენ პირადად ჩემს ფაკულტეტს და ჩემს კურსს უწევდა უნივერსიტეტში მისვლა, იყო ინგლისური ენა, გამომდინარე იქედან იყო პრაქტიკული. თუმცა ეს ხდებოდა შაბათობით და ამ წარმოიდგინეთ, ზამთრის პერიოდში არ ქონდა გათბობა. ერთადერთი მიზეზი, რაც მოვისმინეთ, იყო ის, რომ იცი რა, შაბათკვირას ვერ ჩავრთავთ. გამომდინარე ამ პრობლემებისგან, მე მართლა ძალიან დიდი გულდაწყვეტა მაქვს უნივერსიტეტის და ზოგადად განათლების სისტემის, იმიტომ რომ ჩემთვის, როგორც ახალგაზრდისთვის, ეს პერიოდია, როცა ვღებულობ იმ ცოდნას, რომელმაც უნდა დამეხმაროს სამომავლო ცხოვრების დაგეგმვაში და აი როცა რაღაცა ის საფუძველი არ გაქვს კარგი, მე რა რთულია რაღაცების შემატება.